pacientebi, sedat sustat Krtnoben Taus, gadasqmis shemdeg da isini qopilma ministrma chaagdo panikashi. Ჯანდაცვის ყოფილმა ministrma, gadetgomidan sam dreshi, erti Facebook postit onkopatsientebi panikashi chaagdo. Akhla kveqanashi sruli kaosia. Ადამიანები, რომლებიც მძიმე სენს ებრძვიან, არკვევენ, ხომ არ გულისხმობდა ზურაბაზარაშვილი მათ წამალს და ხომ არ დამძიმდა უფრო მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ მედიკამენტის გადასხმის შემდეგ. Ყველა პაციენტი მწერდა, რომ ძალიან ცუდად გრძნობ თავს, სუსტად ვარ და ეს იმის ბრალი ხო არ არის, რომ ჩემი მედიკამენტი არ ვარგა. Zurabazarashvili, postidan წასვლის შემდეგ, თავი ფარმაცევტული კომპანიების შეთქმულების მსხვერპლად გამოაცხადა და იქვე დაწერა, რომ ებრძოდა მათ შორის 60 ონკოლოგის გარიგებას, რომლებიც პაციენტებს საეჭო წარმომავლობის არარეგისტრირებულ წამლებს უნიშნავდნენ. Ექს-მინისტრმა განცხადებაში მიანიშნა, რომ ექიმები ამ წამალს არაკეთილს ინდისიერად ნიშნავდნენ. Ახლა ზურაბაზარაშვილს ვთხოვთ, განმარტოს რას გულისხმობთ. Mă კითხვა გვაქვს ამ ბანგლადეშიდან ჩამოტანილ წამლებთან დაკავშირებით გულწესუხეთ გთხოვთ როგორ გაიცემოდა პროკურატურაშია გამოძიება და იქ შეგიძლიათ გაარკვიოთ ხო მაგრამ თქვენ უნდა გულწესუხოთ იმიტომ რომ უფრო მეტი ისით ამ თემასთან დაკავშირებით ბანგლადეშიდან შემოტანილ არარეგისტრირებულ მედიკამენტებზე დაფინანსება როგორ გაიცემოდა ბატონო ზურაბ Ministri dums, tumsa, șabatis eterma, dadgina, rum procuraturași, gamuzieba, compania Wilby Parmas, șemutanil, kibosat in armdego, preparat epta, dacă ușire bitmim din arabs. Bangladeshiden chamutanili tsamlebi, Sadguris Moidanse, aptiek Edelweiss shirite pota. Agar dalukulia, es haris gadaskhma. Bangladeshiden sakartveloshi chamutanili medikamentebi. Ჯანდაცვის სამინისტრომ დალუქა. Ამ სპეციალურ მაცივარში ახლა ონკოპაციენტებისთვის განკუთვნილი დაახლოებით 300,000 ლარის ღირებულების წამალი ინახება. Ჯანდაცვას აქვს დალუქული და რამდენი ხანია რაც დაგილუქეში? დეკემბრიდან არის დალუქული. Ეს ექსკლუზიური კადრები შაბათის ეთერმა სადგურის მოედანზე, სავაჭრო ცენტრ პასაჟში გადაიღო. Აქ არის ის აფთიაქი, საიდანაც თვეების განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსებით, სამინისტროდან გადაგზავნილი საგარანტიო წერილებით ონკოპაციენტებისთვის განკუთვნილი მედიკამენტები იყიდებოდა. იმპორტირების წესია დარღვეულიო და ახლა მიმდინარეობს სასამართლოები იქით აკვირაშია და გაირკვევა. ვისი სასამართლოა იმ კვირაში, აი შემდეგ კვირას? Წამლის სააგენტო უჩივის როგორც აფთიაქს, ისე შემონტან იმპორტიორ. Წამლის სააგენტოს ინსპექტორები. Აფთიაქ ედელვაისში შენახული წამლები 2023 წლის 5 დეკემბერს დალოქეს. Მანამდე ბანგლადეშიდან ჩამოტანილი პრეპარატები საქართველოში უპრობლემოდ დაახლოებით 1 წელი იყიდებოდა. Ონკოპაციენტებს ბანგლადეშში წარმოებული მედიკამენტების შეძენას ჯანდაცვის სამინისტრო უფინანსებდა. ჩნდება კითხვა, ეს წამლები თუ საეჭო იყო, რატომ გამოყოფდა ფულს მათ შესაძენად საქართველოს მთავრობა? Კომისიები განეხილავდნენ, მე კომისიას ხომ არ არის ერთი კაცი ან ორი კაცი, რომ შეეშალა და უშვათ ამ არასწორად გასცა გარანტია დაფინანსების შესახებ. Იტვირთებოდა ეს. Operația ხდებოდა ელექტრონულად. Ჯანდაცვის სამინისტრომ იცოდა, რომ ბანგლადეშში წარმოებული წამალი, რომლის ყიდვასაც ონკოპაციენტებს უფინანსებდა, საქართველოში ამავე უცხების წამლის სააგენტოს რეგისტრაციაში გატარებული არ ჰქონდა. Ჩვენ მოვიპოვეთ დოკუმენტი, სადაც წერია, რომ 2023 წლის მაისში სამინისტრომ კომპანია Wilby Pharmas ბანგლადეშში წარმოებული წამლების რეგისტრაციაზე უარი უთხრა. Მაგრამ ვარკვევთ, რომ ამ დაწუნებულ წამლებს სამინისტრო ონკოპაციენტებს მაინც უფინანსებდა. Სადგურის მოედანზე მდებარე აფთიაქში გვიდასტურებენ, რომ პრეპარატის შესაძენად სამინისტრო ფინანსურ გარანტიებს დეკემბრამდე გასცემდა. Სამინისტროს მიერ გაცემული გარანტიების საფუძველზე ბევრი მედიკამენტია გაცემული. Შაბათის ეთერმა დაადგინა, რომ მინიმუმ 600 პაციენტია საქართველოში, ვისაც სამინისტრომ ბანგლადეშში წარმოებული პრეპარატების შეძენა დაუფინანსა. Ფულს სახელმწიფო აფთიაქ Edelweiss-ს ურიცხავდა.
გავარკვიეთ, რომ ნაწილი ჯერ კიდევ არ გადაუხდიათ. სახელმწიფო უწყებას 1 მილიონი ლარის დავალიანება აქვს. ჯერ არაფერი არ არის გადგურიცხული, რა ვიცი, ალბათ სასამართლოს ელოდებიან. აფთიაქი ყიდდა, თუმცა წამალი მას არ შემოქონდა. ედელვაისში გვეუბნებიან, რომ შემომტანი კომპანია ვილბი ფარმა. ვილბი ფარმას წილის მფლობელი და დირექტორი თინა თინკაჭარავაა. Прокуратура ახლა სწორედ მის საქმიანობას იძიებს. ქალბატონ თინეთი, ბანგლადეშიდან პრეპარატები რატომ შემოგქონდათ არარეგისტრირებული პრეპარატები, შეგიძლიათ მიპასუხოთ? დავასრულეთ საუბარი. არ მიპასუხებთ ამ კითხვაზე? გამოძიება მიდის ადამიანების სიცოცხლეს ეხება ამბავი. რომელ ადამიანების სიცოცხლეზე საუბრობთ თქვენ? იმ ადამიანების, რომლებიც ამის გარეშე არიან დარჩენილები? და გვიპასუხოთ, ბანგლადეშიდან არარეგისტრირებული პრეპარატები ჩვენი კომპანია საქმიანობდა სრულად კანონის ფარგლებში. კომპანიას, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაფინანსებული მედიკამენტები შემოქონდა ბანგლადეშიდან, არც ვებგვერდი გააჩნია და არც რაიმე სახის ინფორმაცია იძებნება მის შესახებ ინტერნეტში. ვებგვერდი თუ გაქვთ ან ფეისბუქ გვერდი თუ გაქვთ? ჩემი კომპანიის საქმიანობის შესახებ თქვენ თუ ინფორმაცია გაქვთ? ანუ არც ვებგვერდი არ გაქვთ და არც ფეისბუქ გვერდი? პირდაპირ ერთი გვაქვს მეორეც, მაგრამ პირდაპირ რეჟიმში შემიძლია, პირდაპირ ეთერის რეჟიმში რა ფორმატსაც გინდათ მოგაწოდოთ დეტალური ინფორმაცია ჩვენ რა საქმეს ვაკეთებდით. ქალბატონ თინეთი, თქვენი ფეისბუქ გვერდი ან ვებგვერდი რომ მითხრათ, ამისთვის პირდაპირ ეთერში ჩართვა არის საჭირო? ასეთია თქვენი პირობა? თქვენი საუბრის მანერა ჩემთვის საერთოდ არ არის ახლა მისაღები. პიტაპი გეტყვით, მე აქვე აქ შევწყვეტ საუბარს, მე პატივისცემას გამოხავდა. ქალბატონ თინეთი, ბანგლადეშიდან პრეპარატები რატომ შემოგქონდათ არარეგისტრირებული პრეპარატები, შეგიძლიათ მიპასუხოთ? დავასრულეთ საუბარი. თინეთინ კაჭარავამ ჩვენს კითხვებს არ უპასუხა, თუმცა მას პროკურატურის კითხვებზე პასუხის გაცემა მაინც მოუწევს. ეს ეხება სახელმწიფოს კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის თაღლითურად დაუფლების ფაქტს. 2023 წლის განმავლობაში ერთ-ერთი კერძო კომპანიის მიერ საზღვარგარეთიდან იმპორტირებული იქნა საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლების არმქონე ფარმაცევტული პროდუქტები. ძირითადად ეს ეხება ონკომედიკამენტებს. სისხლის სამართლის საქმეზე შემჭიდროებულ ვადებს ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო საპროცესო მოქმედება. საქართველოს პროკურატურაში გამოძიება კორუფციულ დანაშაულზე სისხლის სამართლებრივი დევნის სამართველოში მიმდინარეობს. ვის კორუფციულ გარიგებებს გახეთქავს შოთაძე? ფაქტია, ჯანდაცვის გადაყენებული მინისტრი ამ საქმეზე პასუხისმგებლობას თავიდან ვერ აირიდებს, რადგან თუ, როგორც თავად ამბობს, ბანგლადეშიდან საეჭო წამლები შემოდიოდა, ეს მისი მინისტრობის დროს და მთელი ერთი წლის განმავლობაში ხდებოდა. გადადგომის შემდეგ გაკეთებული განცხადება თავდაცვის მიზნით აჩენს განცდას, რომ აზარაშვილს მხოლოდ პასუხისმგებლობის თავიდან არიდება უნდა. ქალბატონო თინათინ! თინათინი იყო, ხო? ანუ ქალს მიუტანეთ, ხო? ბანგლადეშიდან წამლების შემომტანი თინათინ კაჭარავა ჩვენს კამერასთან არჩინდება. გამოძიებამ ახლა უნდა დაადგინოს მისი და ონკოლოგების კავშირები. ხომ არ ხდებოდა წამლების გამოწერის სანაცვლოდ ექიმებისთვის ეგრეთ წოდებული საკომისიოს, ანუ პრეპარატის თანხის ნაწილის ჩარიცხვა? შემოტანის ფასი რამდენია? 5% ჩვენი ფასნამატი. აი მე თუ გავცემდი ან მე თუ მივიღე და უშუალოდ 100 ლარად პირობითად ხო მედიკამენტი 105 ლარად გავცემდით, ანუ 5%. აფთიაქი შესაძლოა 5% უმატებდა, მაგრამ რამდენი იყო ბანგლადეში წარმოებულ პრეპარატებზე შემომტანის მოგება? ამის გამოთვლა დაზუსტებით რთულია, მაგრამ ინტერნეტში, მაგალითად Life Pharma's პორტალზე ჩვენ ვნახეთ, რომ Palbonix-ის ერთი აბის შეძენა 275 ტაკადაა შესაძლებელი. ეს ბანგლადეშის ფულის ერთეულია, რაც 6 ლარი და 65 თეთრი გამოდის. ანუ 21 ტაბლეტიანი შეფუთვის ფასი Lifesaver-ის პორტალზე 126 ლარია. ქიმიოთერაპევტები უწერდნენ ამ ანალოგებს პაციენტებს, რომ ისინი ჩამჯდარიყვნენ მწირლი მიჩი, რომელიც სამი თვე ეყოფოდათ და შეძლებოდა სრულფასოვანი მკურნალობა. ონკოპაციენტების ცნობით, წამლის სააგენტოს ინსპექტორები ბანგლადეში იყვნენ ჩასული და შეისწავლეს ის საწარმოები, სადაც მძიმე სენი დაავადებულებისთვის განკუთვნილი წამლები მზადდება. მაგრამ არავინ იცის, რა შედეგი დადო შემოწმება.
საქართველოდან გაუშვეს GMP ინსპექტორები, რომ შემოწმებინათ სწორედ ამ კომპანიის ხარისხი. Მაგრამ ეს არ გასაჯაროებულა დღემდე, რა გამოიკვლიეს იქ GMP-ის ინსპექტორებმა. Ministri წავიდა. Unco pacientebits panikashi chaagdo da saministroshit sruli khaosi datova. Misi politikis gamo bazarze akhla kibo samkurnalo preparatebis deficitia. Movida kodebi, dafinansebulia es chemi kodebi, magram gaukmebulia. Rato. Imitom rom erti, romelits mer misi saptiakshi iqo, erti tsamali avighet, danarcheni ori tsamali ver avighet. Ar aris. Ministris gauazrebeli nabijebit akhla kveqanashi iseti kaosia rom onko patsientebs tito flakonis zebna svadasva khalakshi utsavt. Khonidan chamoutanes erts. Anu medikamenti ro gadasqma gaiketos chirdeba daushod 4 ampula. Ai ese tito ampulobit kreben da veradzleben metsitit ra akhla ak aiget magram meore sva aptiakshi aiget imito ro svats mova an gadanakhuli akt ukve dabevebuli akt. Mi ar vitsi მსგავსი არაფერი არ მინახავს მეექვსე წელია მე ამ საკითხით ვარ დაინტერესებული. ქალი პირობითი სახელით მარიამი ინტერვიუს კონფიდენციალობის დაცვის პირობით გვაცლებს. ძიმე დაავადებასთან სამწლიანმა ბრძოლა მარიამის ოჯახი სერიოზული ფინანსური პრობლემების წინაშე დააყენა. ამიტომ ის ერთ-ერთია, ვისაც შედარებით იაფასიანი ბანგლადეში წარმოებული წამალი სჭირდება, მაგრამ მედიკამენტს ვერ შოულობს. Turketidan momkhonda akamde da ekhla imedi makro martistvis preparats rogorme miwigeb me sva aziuri kveqnidan zimesens 6 tselia ebrzvis asmatits qovldghiuri urtiertoba aks adamianebtan visats diagnozi akhla dausves da mattan vins tslebia sitotskhlistvis ibrzvis chveni respondenti ambobs rom dgomareoba qvela mimartulabit sagan gashua 42 წლის ქალბატონია, რომელსაც ექიმმა გენეტიკური ანალიზის გაკეთება დაავალა, გაკეთდა ფორმაასი, გაიგზავნა ჯანდაცვის სამინისტროში და ჯანდაცვის სამინისტრომ ცივი უარი განაცხადა. ფორმაასზე მიაწერა, რომ ეს მოგეცემა იმ შემთხვევაში, თუ გექნება მეოთხე სტადიის სიმსივნე. ესე იგი, მაინც და მაინც სიკვდილამდე უნდა მივაცილოთ ადამიანები და მაშინ ვიხდით ფულს. სახელმწიფო და ადამიანების ჯანმრთელობაზე პასუხისმგებელი უწყება. გარდა იმისა, რომ აქ მყოფი ონკო პაციენტების უფლებებს ყოველდღე არღვევს, უდიდესი პრობლემების წინაშე აყენებს და აზიანებს ემიგრაციაში წასულებსაც. ერთ-ერთი ეთო ქურასბედიანია. გერმანიაში სამკურნალო წასულს დეპორტაცია ემუქრება, თუ ორ კვირაში ქვეყანას არ დატოვებს. Მონდა მიზეზი დასახელებული იყო ის, რომ მე იგივე კურნალობის ჩატარება ჩვეულებრივ იგივენაირად შემეძლო საქართველოსშიც. Რაც სიმართლეს არ შეესაბამება ნამდვილად, არ ვიცი მართლა არ ვიცი რა იქნება. ზუსტად ვიცი, რომ მე რაც წამლები მაქვს გამოწერილი იმას ის ლიმიტი, რომელიც სახელმწიფო დაუშვა ონკო პაციენტზე, არანაირად არ ყოფნის. ეს არის ფაქტიურად ჩვენახევრის წამალი, მეტი არა. ონკო პაციენტები შველას ითხოვენ. ახლა პეტიცია მზადდება და მალე სახელმწიფო სასამართლოშიც უჩივლებენ. გადაიხედოს ეს 25000-იანი ლიმიტის საჭიროება თითოეულ პაციენტზე ცალკე. გაკეთდეს გენეტიკური მოლეკულური ანალიზი, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრმა იმიტომ ვერ გააკეთა, როგორც მე, რომ ფიზიკურად არ ქონდა საშუალება. დაინიშნოს ის ძვირადღირებული, თუნდაც ღვიძლის დამცავი, თუნდაც თირკმელის დამცავი. ექიმი რასაც დამინიშნავს მე რეცეპტით, ქონდეს მე და ექიმს იმისი ფუფუნება, რომ ჩვენ ეს დაგვაფინანსოს სახელმწიფო. Ამ მოთხოვნების შესასრულებლად პრემიერ-მინისტრს დრო ცოტა აქვს. Tu orșa batamde, Kobakhidze onko pacientebs pasuxs ar gasems zimeseni daavadebulebi akhali saprotesto talghis agorebas gekmaven.